დღის ამბებს უყურებთ ტელეკომპანია ბორჯომის ეთერში. დღის განმავლობაში რეგიონში და ქვეყანაში განვითარებულ მნიშვნელოვან მოვლენებს მე ეკანოზაძე ახალი ამბების გუნდთან ერთად გაგაცნობთ. 92 COVID დადებითი პირი რეგიონში ბოლო 24 საათში და ანტირეკორდი სამცხე ჯავახეთში. ქვეყანაში არსებული მზარდი დინამიკის ფონზე იზრდება ინფიცირებულთა რაოდენობა რეგიონშიც და ბორჯომის მუნიციპალიტეტშიც. ბორჯომში ბოლო 24 საათში COVID-19-ით კიდევ 19 ადამიანი დაინფიცირდა. გასული დღევანდელი განმავლობაში რეგიონში დაფიქსირდა 92 ინფიცირების შემთხვევა. აქედან ერთი არის უცხოფერვლის მოქალაქე, რომელიც გამომდინარე რეგიონში არსებობდა. ბოლო დანარჩენი 14 შემთხვევა ნაწილდება შემთხვევით 14 რეგიონის მუნიციპალიტეტში 7 ასპინდა. 31 ახალციხე, 15 ახალქალაქის მუნიციპალიტეტი, 19 ბორჯომი, ხოლო 5 ნინოწმინდის მუნიციპალიტეტი. გამოკვეთილია 105-მდე პირდაპირ კონტაქტში მყოფი პირი ახალ ინფიცირებულებთან რეგიონში. დღეის მდგომარეობით 1075 პირი იმყოფება თვითიზოლაციაში, ხოლო 276 პირი გადის დაღარანტის საკარანტინო სექტორში. როგორც ხედავთ, ქვეყნის მთელი მასშტაბით მზარდი დინამიკა გრძელდება ჯერჯერობით სამწუხაროდ. შესაბამისად, აისახება ეს ჩვენს რეგიონზეც. დავიწყოთ მეტი ინფიცირება ჩდება გასულ დღეს. შესაბამისად, მომდევნო დღეს უფრო მეტი შანსია, რომ უფრო მეტი ინფიცირები დაინფიცირება მოხდეს. მაგრამ შეიძლება კითხვას, ეს არის კონტაქტები თუ ახალი შემთხვევები. არის როგორც წინა ინფიცირებულებთან კონტაქტში მყოფი პირები, რომლებიც გამოკვეთილები იყვნენ და არიან თვითიზოლაციაში გადაყვანილი, ასევე ფიქსირდება, თქმა უნდა, ახალი შემთხვევები. საქმიანი ეზოს მოწყობის სამუშაოები სრულდება სამცხე-ჯავახეთის რეგიონში. ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსმა არჩილ ნიკოლეიშვილმა საქმიანი ეზო ადიგენის მუნიციპალიტეტში, სოფელ ჩორჩანაში გახსნა. სამუშაოები თითქმის დასრულებულია ასპინძაში, წაღვერში, ბორჯომსა და ბაკურიანში. სოციალური ჭრები ეტაპობრივად გაუქმდება, სააგენტო ორგანიზებულად განახორციელებს ხეტყის დამზადებას, დახარისხებას და დასაწყობებას, ეგრეთ წოდებულ საქმიან ეზოებში. მოსახლეობას და კერძო სექტორს კი ხეტყის შეძენა და ტრანსპორტირება მათთვის სასურველ პერიოდში შეეძლებათ. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივით საქმიანი ეზო საქართველოს ყველა რეგიონში მოეწყობა. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი დღის ახალი კოდექსისა, რომელიც საქართველოს პარლამენტმა უკვე დაამტკიცა. ეროვნული სატყეო სააგენტო აქტიურად განაგზობს საქმიანი ეზოების მშენებლობას. ამ ეტაპზე ადიგენის მუნიციპალიტეტში მოეწყო საქმიანი ეზო, რომელიც დაახლოებით 3000-მდე ოჯახს მოემსახურება. ჩვენ უახლოეს მომავალში საქმიანი ეზოს მომამარაგებთ საჭირო რაოდენობის საშეშე მერქნით და მოსახლეობას უკვე შესაძლებლობა ექნება ადგილზე შეიძინოს როგორც საშეშე, ასევე სამასალე მერქანი. კორონავირუსის პანდემიამ დიდთან ერთად დააზარალა მცირე ბიზნესიც. ბორჯომის სავაჭრო ცენტრის თანამშრომლები ფაქტობრივად შემოსავლის გარეშე დარჩნენ. აქამდე თუ ტანსაცმლის, ფეხსაცმლის, სამკაულების, ჭურჭლის რეალიზაცია არ უჭირდათ, ახლა დილიდან საღამომდე ვერაფერს ყიდიან და დღის ბოლოს სახლში ხელცარიელები ბრუნდებიან. მცირე ბიზნესი დახმარებას სახელმწიფოს განითხოვს. მადონა ფაცაცია უკვე 25 წელია მცირე ბიზნესითაა დაკავებული. ბორჯომის სავაჭრო ცენტრში ფეხსაცმელებს ყიდის და ამ ხნის მანძილზე სწორედ ამ შემოსავლით ახერხებდა ოჯახის შენახვასაც და საბანკო ვალდებულებების შესრულებასაც. თუმცა კორონავირუსის პანდემია მასზე როგორც თვითდასაქმებულზე უარყოფითად დაისახა. ახლა მაღაზიაში აღარც მომხმარებელი შედის და საქონელიც ისევ თაროზე შემოლაგებული დარჩა. შეიძლება ჩვენთან აი მომხმარებელი მოვიდეს წაიღოთ ვალზე, როგორც ყოველთვის ხდება, ეს ყველგან არის. მე დღეს 2 კვირა და 6 თვის მერე ვერ მოვაქ. აი რა უნდა ვქნა. ხალხს ფული არ აქვს, ვაჭრობაც არ არის, დახლი ხომ უნდა გადავიხადოთ, შევინახოთ. როგორ შევინახოთ? ძალიან დიდი იმის წინაშე დგავართ, კითხვის წინაშე. რა ვქნათ? გვეშინია. აი რო დაიკეტოს, მერე საწავიღო ეს საქონელი. ხო გინდა ადამიანს საარსებო წყარო ფული კონდეს, რომ სახში რო იქნები, ვინ მოგიტანს რამეს? არავითარი დახმარება არ არის.
Аналогиурат 25 წელია რაც თვით დასაქმებულია ფლორა მოდებაძეც, ისიც ბორჯომის სავაჭრო ცენტრში ტანსაცმელს და წვრილმას ყიდის. აქამდე თუ შემოსავლით კმაყოფილი იყო, ახლა ამბობს რომ ვითარება რადიკალურად შეიცვალა. გაუჭირდა ქირის საფასურის გადახდაც. Клиенти არ შემოდის, ძივარ ტყვილა მთელი დღე რო იტყვიან, შეიძლება ერთი ხუთი ადამიანი შემოვიდეს. ისიც ხო ჩვენთან არ ახ, ზოგი იქ შედის, ზოგი იქ შედის, რომ საერთოდ არ აგვაქვს ვაჭრობა. Რამდენი დღე გადის, რომ ესე ერთ ლარს ვერ ვაჭრებ. მთელი თვე შეიძლება დახლის ფული ვერ შევაგროვოთ და დახლის ფული გადავიხადოთ. რამდენს იხდით? მე 180 ვიხდი. ოდაი არ ვიცი, როგორ ალბათ პენსიას ავიღებ და გადავიხდი ალბათ. Madonas da Floras mskavsa dazaralda Neli Gelashvilits, romelits savaqro tsentrshi tansatsmeltan ertad okros da vertskhltsats qidis. 30 tselia amtsire biznesita dakavabuli, tumtsa kveqanashi koronavirusis gavrtselebidan dgemde misi shemosavalits danarchenebis mskavsat titkmis 90%-it shemtsirda. ეხლა ვერცხლი რამდენი ხანია თვეებით არ გამყიდია. ოქრო აი 1000 ჯურებს თუ გავყიდი, აი რო ნათლობა. ისიც ან ისიც მე აქ და ველოდები როდის მომტანებენ. არაფერი არ იყიდება და დამატო დამატო უკვე გვეშინია ფული რომ დახარჯო დრო რაღაცა მოხდეს და ჭამა ხო გვინდა. ბორჯომის სავაჭრო ცენტრში დაახლოებით 40-მდე თანამშრომელი მუშაობს, თუმცა ბოლო პერიოდში მომხმარებელთა შემცირების გამო იკლო მათმა რაოდენობამაც. ხოლო ის ადამიანები, რომლებიც სახლიდან გამოდიან იმ იმედით, რომ რამეს გამომუშავებას შეძლებენ, იმედი უსრულდებათ და მთელი დღე ვერაფრის გაყიდვას ახერხებენ. მცირე ბიზნესის წარმომადგენლები სახელმწიფოს დახმარებას და მხარდაჭერას თხოვენ. სახელმწიფოს მხრიდან ის დახმარება გვჭირდება, რომ რაღაცა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ, რა თქმა უნდა, რომ ეს ხალხი ასე არ გაღატაკდეს, კერ გაღატაკდეს, გაღატაკდა, რომ რაღაცა ხალხს დაეხმაროს. აი, როგორი სახის დახმარება გვჭირდებათ? აი ფულადი, რა თქმა უნდა, აი პენსია მოგვიმატოს. აი გადასახადი შეამციროს. ხო, ელექტროენერგია შეამცირა, კი მართალია, კომუნალურები შეამცირა, მაგრამ დანარჩენ სესხები გვაქვს, ბანკები გვაქვს, განვადებები გვაქვს. აი ამას რა ეშველება? აი ხო უნდა გადაიხადო, აი რო გახარ იჯარა გვაქვს, ამ ხო იჯარას გადახდა ხო უნდა. ვინ გადაგიხდეს, არავინ. მცირე ბიზნესის პრობლემებიდან გამომდინარე კითხვებით საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენის აპარატს მიმართეთ. თუმცა საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში გვითხრეს, რომ ამ ეტაპზე კომენტარის გაკეთებისგან თავს იკავებენ. სტუმრის ბლოკით ვაგრძელებთ გამოშვებას. დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი ივა ჭყონია უპასუხებს დღეს ჩვენ შეკითხვებს და საუბრობთ ქვეყანაში არსებულ ეკონომიკურ კრიზისზე და რაც მთავარია, მცირე და საშუალო ბიზნესის გამოწვევებზე. გაუძლებს თუ არა კერძო სექტორი კრიზისს და როგორი ზამთარი გველოდება ეკონომიკური თვალსაზრისით. მოგესალმებით ბატონო ივა, მადლობა სტუმრობისთვის და ჩართვისთვის. ეს არის გვირაბი, რომლის ბოლოსაც სინათლე არ ჩანს. ასეთი შეფასება გააკეთეთ თქვენ ქართული ეკონომიკის დღევანდელ მდგომარეობაზე? ყველაზე მეტად ალბათ დღეს მცირე და საშუალო ბიზნესს გაუჭირდა. რა სახის პრობლემების წინაშე დგას დღეს ეს სექტორი? უპირველეს ყოვლისა წარმატებული მომენტა თქვენ ტელეკომპანიას უსურვო და ფერმერნიერი იყო ჩემი ჩართვა და ქვეყნის ეკონომიკას გაჩანსაღება და გაძლიერებას უსურვებ. რეალურად ნამდვილ საკმაოდ სერიოზული გამოწვევის წინაშე ვდგავართ. ჩვენი სექტორი პირდაპირ პროპორციულად არის მიდგმული ეროვნულ ვალუტაზე, არაერთხელ გამიცხადებია. მე ეს ჩვენ სექტორს მე არ გულისხმობ მხოლოდ და მხოლოდ დისტრიბუციას, ვისაც პროდუქცია დაახლოს სექტორში, აგრეთვე ჯაჭვში არიან გაერთიანებული წარმოებლები და ცალკე იმპორტიორი კომპანიები, რომლებიც მხოლოდ იმპორტებს არიან დაკავებული. ან იმპორტიორი კომპანია, რა თქმა უნდა, შემოაქ უცხოეთში ნაწარმოები პროდუქტი. იგივე ეს იქნება ხილი, ეს იქნება ბოსტნეული რაღაც რიგ შემთხვევაში, ხორცი, ნება, ზეთი, ტიწილი, ან პირველად მოხმარებაზე მაქვს საუბარი. მე ხა დაახლოებით მსოფლიო ბრენდებს უკვე ჩამოთვლას აღარ დავუწერ, რომელიც ბაზარზე არის უკვად წარმოდგენილი. ანუ მათ ანგარიშწორება უწევთ უცხოურ ვალუტაში. Ну, ძირითადად ეს არის ან დოლარში, ან ევროში. შესაბამისად, ნებისმიერი ყევა ყოველთვის იწვევს ფასების ცვლილებას. Ну, ფასების ცვლილება იმიტომ კი არ ხდება, რომ ეს რაც შეიძლება მეტი მიღება ნახო კომპანიებმა, არა, ისინი უბრალოდ იგულებულები არიან ფასები გაზარდონ, რომ ოპერირებენ, გააგრძელონ ბაზარზე. იგივე ხება წარმოებელ კომპანიებს, ნუ მაგალითისთვის შეგვიძლია იგივე
ბარამბა მოვიყვანოთ, იგივე ვქვათ ჯორჯიან ბეიქერსი მოვიყვანოთ, რომელსაც ნედლეული ჭირდება, რომელიც არის იმპორტირებული. ეს არის ზეთი იქნება, მარილი იქნება, შაქარი, კაკაო თუ ასე შემდეგ. ანუ ყველა ინგრედიენტი ფაქტიურად არის იმპორტირებული. შესაბამისად, ადგილობრივ წარმოებულ პროდუქტს ფასის ზრდა აგრეთვე გარდაუვალია. პროპორციულად შეიძლება იმდენად არ გაიზარდოს და ვთქვათ ისე სწრაფად, თუ მარაგები აქვს კომპანიას, როგორც იმპორტირებულ პროდუქტზე ხდება, მაგრამ შესაბამისად. მაგრამ ეს დრო რეალურად ნებისმიერ კომპანიას დაუდგება, ხო? დღეს თუ ხვალ, ანუ გააჩნია რა მარაგის მფლობელი. დაუდგება. თუ რა თქმა უნდა ამ კომპანიამ გაუძლო. რა თქმა უნდა მცირე და საშუალო ზომის კომპანიებისთვის ბოლო წლებში განვითარებული მოვლენები, რა თქმა უნდა, ისე გვარის ტენდენციაზე მაქვს საუბარი, საკმაოდ ძიმე აღმოჩნდა და ძალიან ძიმედ გადააქვთ. ანუ იცით რა, დადებითად იმ კუთხით უყურებენ, რომ თქვა რაღაც საბანკო რესურს მოიზიდავენ და აქვს მომავლი ზიმედი, რომ ხვალ ზეგ რაღაც გამოსწორდება, მაგრამ უკვე ნუ საკმაოდ ბევრი წელია გასული, მას შემდეგ რაც იმედით უყურებთ, რომ ლარი სადღაც დასტაბილურდება ბოლათა მიმართებაში, მაგრამ ნუ ფაქტია, ეს არ ხდება და არც ერთ წელს, ბოლო 3-4 წლის განმავლობაში შეიძლება უფრო მეტი ბიუჯეტი რა თანხაზე ფიქსირდება დოლართან მიმართებაში, რა კურსზეც უფრო სწორედ ბოდიში ყოველთვის 20 პუნქტი, 15-20, იქ შემთხვევაში 25 პუნქტიდან წიწდება. ნუ მაგალითისთვის შემიძლია გითხრათ, რომ 2020 წელი თუ იყო 2.99-ზე ბიუჯეტი დათვლილი, თითქმის 2.30-25 ვასრულებთ. ანუ 40-25 პუნქტი დიდი სწორობა არის, რომ აი ფაქტობრივად მომაფინანსებელი ბიზნესის წლის ჭრილში რა მოგებაც უნდა ენახა კომპანიას, შესაძლო არის, რომ მან კურსატორის სხვაობით როცა გადათვლის, ზარალი დაამთავრონა. ნუ რამდენ ხანს გაუძლებს ამას კიდე ეს ვიც? რამდენ გაუძლებენ პატარ-პატარა კომპანიები და სწორედ ამიტომ თქვი, რომ გვირაბის ბოლოს შუქი არ ჩანს. ვისადაც რთულ ვითარებაში იყო ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა, ყველა კარგად ვიცი და აი პანდემიის გავლენაზეც რომ ვისაუბროთ, პანდემიის გავლენა როგორ აისახა ამ ყველაფერზე? პანდემიის გავლენა რა თქმა უნდა ნეგატიურად აისახა. თავისთავად პანდემია ზუსტად ამას აღნიშნავდი, რომ ისედაც ძიმე ვითარებაში იყო ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა, ნუ პანდემიამ საერთოდ საკმაოდ სერიოზული პრობლემების წინაშე დაგვაყენა. ნუ მსოფლიო წარმატებულ ქვეყნებსაც კი უჭირთ ეკონომიკურად განყოფა პანდემიის პირობებში. პანდემიის გამოშვება ჩვენ ფაქტიურად წარმოუდგენელია ქვეყანას, რომელსაც ანუ მთლიანი შიდა პროდუქტი საკმაოდ დაბალი აქვს, ხო გესმით? ანუ რამ ზღვარზე ვარ ფაქტიურად მისული, ანუ ჩვენი სესხი არის ადად 58%, მაქსიმალური ზღვარია 60%, და ნუ რამდენადაც დღეს ჩვენთვის ცნობილი გახდა, მოგწეს იმის უფლება, თქვა 60%-ამდე გავზრდოთ, მაგრამ ეს ნუ ეს ძალიან ცუდი მაჩვენებელია. ეს არის ძალიან ცუდი მაჩვენებელი. შესაბამისად, მაქსიმალურად უნდა ვიმუშაოთ იმაზე, რომ რა შეიძლება დავწიოთ ვალები მომავალში და მეტი მთლიანი შიდა პროდუქტი შეიქმნას, ანუ მეტი წარმოება, მეტი წახალისება, თქვა იგივე, მეტი აქტიობა სოფლის მეურნეობის კუთხით, რომ ნაკლებად ვიყოთ იმპორტირებულ პროდუქტზე დამოკიდებული, მეტი აქტიობა, თქვა იგივე, წარმოების კუთხით, რომ რა შეიძლება ნაკლები იყოს იმპორტიაზე, შემდეგ ნუ სხვა გამოსავალი უბრალოდ არ არის და რა შეიძლება მეტი კარგი მენეჯერი ჩვენ ქვეყანას. ნუ მენეჯერი და პანდემია, მენეჯერის კვალიფიკაციის ადამიანები გვიჭირს, თუნდაც იგივე სოფლის მეურნეობის მიმართულებით, იმიტომ რომ ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ კოლოსალური თანხებია სახელმწიფოს დახარჯული, თუმცა ზრდა არის საკმაოდ დაბალი. შესაბამისად, ნუ მე მაინც ვფიქრობ აქ, რომ შესაბამისი კვალიფიკაციის არქონა არის ყველაზე დიდი პრობლემა, იგივე გლეხებში არ მოწონთ, ეს ფერმერებში, ესე ვიტყოდი. თქვენ პანდემიასაც შეხეთ, ზოგადად მენეჯერებსაც და მართვასაც ამ ეკონომიკური ნაწილის ქვეყნის, და შემიძლია არ კითხოთ ანტიკრიზისულ გეგმაზე, რომელიც პანდემიას უკავშირდებოდა მის პირველი ტალღის დროს, რამდენად იმუშავა ამ გეგმამ და იმ შეღავათებმა, რომელიც დააწესა სახელმწიფომ, დაუწესა საშემოსავლო გადასახადის თვალსაზრისით ბიზნესს? ანუ ამან იმუშავა რეალურად? Ну, а როგორი სიტუაცია იყო? იცით, ცუდს და უარეს შორის რო აკეთებენ შედარებას. Ну, ეხა უარესი არ იყო და იყო ცუდი, პირობითად რო ვთქვა. Ну, რა თქმა უნდა, შეღავათები რაც სახელმწიფოს ხრიდან იყო, თუნდაც საშემოსავლო კუთხით, ну,
თქონდა ისარგებლეს კომპანიებმა და ჩვენი მხრიდან იყო კიდევ ერთხელ მოხდომა მიმართეთ სახელმწიფოს რამოდენიმე მსხვილმა ბიზნეს გაერთიანებამ, რომ ოქტომბრის თვეში სრულდებოდა ის პროექტი, რომელიც დაიწყო დაახლოებით აპრილის თვეში, რომ კიდე მინიმუმ ექვსი მაინც გაგრძელებული იყო საშემოსავლო შეღავათები. წინააღმდეგ შემთხვევაში კიდევ უფრო მძიმე ვითარებას ჩქარდებოდა კომპანია. პანდემიის პირველ თავდასხმას და რასაც სახელმწიფო იძახის, მე უფრო არ დავარქმევ და არ დავყოფდი, იცით რა, ტალღა არ არის პანდემია, ანუ COVID-19 არის COVID-19, რომელზეც გვეუბნებიან, რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ მასთან ერთად ცხოვრება. ანუ ჩვენი ცხოვრების თავდევი იქნება საკმაოდ ალბათ ბევრი წელი სამწუხაროდ. ამიტომ უნდა ვიცოდეთ, როგორ მართოთ. შესაბამისად, არ შეიძლება რომ არასწორ გადადგმულ ნაბიჯებს შეუძლო ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა. ეკონომიკა ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მე არ ვიძახი, რომ ადამიანების სიცოცხლე უნდა გადავიდეთ მეორე ან მესამე პლანზე, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანი არის ქვეყნის ეკონომიკა, რომ ვერ გეტყვით, ანუ შესაძლებელი არის, რომ საკმაოდ სერიოზული პრობლემის წინაშე დაგვაყენოს ძალიან თქვენა. ამიტომ ძალიან სერიოზულად უნდა უყუროთ ჩვენ იმ პრობლემების წინაშე გამკლავებას, რომლის წინაშე ჩვენ ვდგავართ. წინააღმდეგ შემთხვევაში, ნუ აი ამით ვერ გეტყვით, გამოსავალი ფაქტიურად შეიძლება უფრო აღარ არსებობდეს და სწორედ ამიტომ ვიძახი, რომ გვირაბი, რომ გვირაბის ბოლოს ხუთი სამყაროთ არჩევ. დღევანდელი მონაცემებით ყოველ შემთხვევაში ესე არის. ფაქტია, რომ ჩვენი ქვეყანა რაღაცა კუთხით ეკონომიკურად თუნდაც მოონზადებელი დახვდა და რაღაც ნაბიჯები პირველი ტალღის დროს, რომელიც გადაიდგა, თქვა რაღაც კუთხით ნაწილობრივ დამაკმაყოფილებელი იყო, თუმცა რაღაც მეორე ტალღას ეძახი, მეორე ტალღას ფაქტურად მოონზადებლები ვიყავით, რომ რაღაცა ისეთი. ანუ რა უნდა გაკეთდეს მაშინ, ანუ რეალურად ეკონომიკურმა გუნდმა რა ნაბიჯები უნდა გადადგას დღეს, რომ რაღაცნაირად კრიზისიდან ამოსვლათ, ამ კრიზისთან ნაწილობრივ გამკლავება მაინც შეძლოს ბიზნესს? პირველი ნაბიჯები რაც შეიძლება იყოს, უნდა დაასტაბილოს ეროვნული ლარი. ეროვნული ლარის დასასტაბილურება არ არის ის ნაბიჯები საკმარისი, რომ ეროვნული ბანკი ყოველ კვირეულად ყიდის ან 40 მილიონ, ან 60 მილიონ დოლარს. ხედავთ, რომ ხალხი გადაყრილია ეს თანხები. შესაბამისად, ერთობლივად უნდა ფაქტობრივად ქვეყნის ეკონომიკური გუნდი და ეროვნული ბანკი და იფიქრონ იმაზე და რჩევები მიწეს, რა თქმა უნდა, ეკონომიკურ გუნდ ეროვნულმა ბანკმა როგორ იმოქმედა. პირველი მე რაც ეკურჩევდი, გადახედონ ბიუროკრატიულ ხარჯებს და შემოიჭირონ ქამრები. სხვა გამოსავალი აქ ეხა ჩვენ არ აგვაქვს, ანუ ქამრები რაც ნაკლები ფულადი მასა იქნება გამოსული, უკეთესი იქნება. როცა საუბრობენ სუბსიდირებაზე, მესმის, რომ თქვა სუბსიდირება, როდესაც ადამიანის მუშევარი დარჩება, კარგია, მაგრამ ჯობია ბიზნესს დაეხმაროს და ბიზნესმა შეინარჩუნოს ის კადრები, რომელიც ნაკავს, ვიდრე შემდეგ სახელმწიფო მას სუბსიდირებს, იმიტომ რომ სახელმწიფო რა თანხით აბსუბსიდირებს. ჩვენ მიერ გადახდილი გადასახადებით ან აღებული ვალით, აღებული ვალი საბოლოო ჯამში ისევ ჩვენი და ჩვენი შვილების მიერ იქნება გადასახდელი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორი პოლიტიკა გააკეთოს სახელმწიფო, გაცილებით უფრო მეტი დახმარება კონდეს ბიზნესს, რაც შეიძლება მეტმა თანხებმა იპრიალოს ბიზნესის შიგნით, ვიდრე ვქო სუბსიდირება მოხდეს უმუშევრად დარჩენილი ადამიანების. ნუ ხედავთ, რომ თვითონ თქვენი უმუშევრობა რიცხვი იზრდება, შემცირებული რეალიზაციის ხარჯზე, რა თქმა უნდა, კომპანიამ პირველი რასაც გადახედავენ, იქ თანამშრომლებს დაითხოვენ სამსახურიდან, იმიტომ რომ თუ ჭირდებოდა პირველად ვიძახი მილიონი ლარის ბრუნვას ასი თანამშრომელი, შემდეგ ნახევარი მილიონი ლარის ბრუნვას დაჭირდება 50 თანამშრომელი და 50 დარჩება უმუშევრო, რაც ისე მძიმე დააფება სახელმწიფოს და ჩვენ მიერ გადახდილ გადასახადებს, რადგანაც მოუწევთ დასუბსიდირება. და ნუ ეს სუბსიდირებული 200 ლარი ვფიქრო ყოველთვის ჯობია ნავთი შრომა და გამომუშავებული პირობითა 500 ლარი. ამიტომ მნიშვნელოვანია თმიდის ნაბიჯები გადაიდგა სახელმწიფოს ხრიდან და გადასახადების კუთხით მოხდეს ბიზნესის ხარდაჭერა. იგივე უნდაც მომავალ წელს გაითვალისწინონ სხვადასხვა ეკონომისტების რჩევები, რომელსაც აძლევენ, და მოხდეს რაღაც კუთხით გადასახადების შემცირება და აგრეთვე გადახედონ თქვა ბიუჯეტ და საგმირო თუ არის შესაძლებელი რომ ნახონ ეკონომია ნახების მაქსიმალურად ეკონომიურად ხარჯი, ნაკლები მივლინებები, ნაკლები ბიუროკრატიული ხარჯები და ნაკლები ხარჯები იგივე სახელმწიფო შეფესების მიმართ, რომელთა 80% არის წამგებიანი და კოლოსალური თანხები მიეგუნება 100 მილიონ ლარს ნახულობ ჩვენი ქვეყანა ზანალს.
საბოლოო ჯამში მათი ზარალი სადღაც თუ არ ვწდებით 15-18%-ამდე შეადგენს ჯამში საგარეო ვალიდან. ეს არის კოლოსალური თანხები. ჩვენ ანუ მთელი ეთერი არ გვაქვს და ამაზე რომ ვიცხოვროთ, იმისეულად შეგვიძლია შევიდეთ, მაგრამ მარტივ ენაზე რო ვთქვათ, ანუ დაახლოებით 18% შეადგენს საგარეო ვალის ზარალი იმ კომპანიების, რომელიც არის სახელმწიფო და 10,000-ობით ადამიანია დასაქმებული. დაახლოებით 60,000 ადამიანზეა ლაპარაკი. ამიტომ აი ზუსტად ამაზეა საუბარი. მოდი კომპანიები, რომელიც კიდევ არსებობს ჩვენ ქვეყანაში, ჯობია სახელმწიფო მათ ხელი შეუწყოს, გადასახადები შეუმცირდეს და მოდი შეამართლებინოს თანამშრომლები, ვიდრე ეგრეთ წოდებული რაღაც მოგონილი შეფასები, რომელიც პირდაპირ პროპორციულად დონორი არის და ფორმიერ გადახდილი გადასახადებით და ნასესხები ფულით საზრდოობენ და არ ვიცი კიდევ ტოპ მენეჯმენტი იღებს ხელფას მილიონობით ლარს სამწუხაროდ. დიახ, დიდი მადლობა, მადლობა რომ ჩაგვერთეთ და გაგოცანით თქვენი მოსაზრებები და ხედვები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. დაგემშვიდობებით, მაყურებელს შევახსენებ, ივა ჭყონია, დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი პასუხობდა დღის ამბების შეკითხვებს და საუბრობდით ქვეყანაში არსებულ ეკონომიკურ კრიზისზე. ვაგრძელებთ გამოშვებას თბილისის სტუდიით და გიგა აბულაძე ჩემი კოლეგა გვიერთდება და მოგვიყვება რა ხდებოდა დღის განმავლობაში დედაქალაქში. მოგესალმებით, გიერთდები თბილისის სტუდიით, მე გიგა აბულაძე ვარ. საპროტესტო აქციები ქუჩაში და დიალოგი მთავრობასა და ოპოზიციას შორის. რამდენად მიღწევადია მოლაპარაკებების მაგიდის ირგვლივ ოპოზიციური პარტიების და ქართული ოცნების ხილვა მაშინ, როცა ოპოზიციური პარტიები პარლამენტში შესვლაზე კვლავ უარს ამბობენ და არც აქციების შეწყვეტას შეჩერებას გეგმავენ? ოპოზიციის სამოქმედო გეგმა და ქართული ოცნების პოზიცია. დეტალები ანი არევაძის სიუჟეტში. რა შემთხვევაში ხედავენ პოლიტიკური პარტიები დიალოგის შესაძლებლობას? რა ხდება ოპოზიციაში და რას ამბობენ ქართულ ოცნებაში? მაშინ როცა ოპოზიცია დიალოგის შესაძლებლობას მხოლოდ იმ შემთხვევაში ხედავს, თუ კი განხილვის თემა ვადამდელი არჩევნების დანიშნვა იქნება, ხელისუფლებას ეს პროცესი მხოლოდ არჩევნების შედეგების აღიარების შემთხვევაში წარმოუდგენია. ოპოზიცია ერთიანია პარლამენტის ბოიკოტის, ვადამდელი არჩევნების მოთხოვნისა და ქუჩის საპროტესტო აქციების გეგმასთან დაკავშირებით. გუშინ 4 ოპოზიციური პარტია ევროპული საქართველო ლელო სტრატეგია აღმაშენებელი და გირჩი სამპუნქტიან სამოქმედო გეგმაზე შეთანხმდა. გირჩი პარლამენტში შევა იმ შემთხვევაში, თუ ოპოზიციაში და საზოგადოებაში გაჩნდება აზრი, რომ პარლამენტში შესვლა არ ნიშნავს სიყალბეში მონაწილეობას, ამბობს გირჩის ერთ-ერთი ლიდერი ვახტანგ მეგრელიშვილი. მან აღნიშნა, რომ გაუგებარია, როგორ შეიძლება დიალოგზე უარის თქმა, თუმცა აქვე განმარტა, რომ ქუჩა დემოკრატიული პროცესის ნაწილია და მასში პრობლემას ვერ ხედავს. აი ეს არის მთავარი ალბათ კრიტერიუმი, როდესაც ჩვენ გვეცოდინება, რომ პარლამენტში მართლა მივდივართ სალაპარაკოდ და არა რაღაც როლის შესასრულებლად. ინფორმაცია დაგვიგროვდა, ანუ ვიცით პრობლემების შესახებ. ეხა თუ სურვილი იქნება პოლიტიკურად გადაჭრის ამ პრობლემის, ყველა არგუმენტი მაგიდაზე უკვედეებს. ანუ ჩვენ შესაძლებელია პოლიტიკური შეთანხმება იქნას მიღწეული ისეთი, რომელიც მეორე ტურებს მიცემს შესაძლებლობას კიდევ ერთხელ, აი ფაქტობრივად მეოთხედ დავრესტარტებთ. რა შემთხვევაში შევლენ დემოკრატები პარლამენტში? ამაზე ბურჯანაძე, დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერის აზრი ასეთია. ქუჩაში დგომა, თუმცას წყლის ჭავლით და სხვადასხვა ხაზე გაწუწვა თუ მოწამლა, ვის სირდება? ჩვენ ყოველთვის მომხრე ვიყავით საპარლამენტო ცხოვრების და ესეც უნდა იყოს ერთხელ და სამუდამოდ დავამთავროთ ეს ქუჩაში დგომები და კაროების დაცემა და შიმშილობა და სხვა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ის მოთხოვნები თუ იქნება დაკმაყოფილებული და ჩვენ გავიტა და დარწმუნებულიოთ, რასაც ჩვენ აბსოლუტურად ლეგიტიმურად ვახმოვანებთ, ეს უფრო განმუხტავს, ვიდრე ის ვიღაცა რომ პარლამენტში შევიდეს და პარლამენტის ტრიბუნასთან დადგეს. ეს არაფერს არ შეცვლის. განმეორდება ისევ ის, რაც მეორდებოდა, ტოტალური გაყალბება ცესკოს მხრიდან. ჩვენ დიალოგი რაღაც ჰაეროვან საკითხებზე არ გვექნება, კონკრეტულ პრობლემებზეა საუბარი, რაც ამარჩევნებმა მოიტანა და ამარჩევნების შედეგს არ ეთანხმება ოპოზიცია, ამბობს სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი. ნებისმიერი მოლაპარაკება რო შედგეს, დიალოგი რო შედგეს, ჩვენ უნდა ვიცოდეთ რაზე ვსაუბრობთ, ხო?
ჩვენ ახლა რომ დავიწყოთ, მივიდეთ და დავიწყოთ იმაზე საუბარი, რომ ხუთი უბანი გადავითვალოთ, ხო? არა სერიოზულია, არა? ამ საარჩევნო თვალსაზრისით. ჩვენ ხო მოთხოვნები ჩამოყალიბებული გვაქვს პოლიტპატიმრები, საარჩევნო ადმინისტრაცია, ხელახალი არჩევნები. მე არც ერთი სხვა საკითხი არ მომისმენია ხელისუფლების მხრიდან, როცა ამობენ დიალოგიო, რა საკითხებზე, აი რაზე უნდა დიალოგი, რომ უბრალოდ დაუჭდეთ მაგიდასთან და ვისაუბროთ? ოპოზიციური პარტიების პრინციპულობის შესახებ საუბარი გუშინ გრიგოლ ვაშაძის განცხადებამ გააქტიურა. ნაციონალური მოძრაობის ლიდერმა პოლიტიკურ პარტიებს მიმართა, რომ პროცესი მოლაპარაკებების მაგიდასთან გადაიტანონ. თუმცა განცხადება მალევე თავიდან დამატებით განმარტა და გამოყო არჩევნების შედეგების მიუღებლობა. არ შევდივართ პარლამენტში და არც მეორე ტურში ვიღებთ მონაწილეობას, გვეუბნებიან ნაციონალურ მოძრაობაში. ქართულ ოცნებაში გამორიცხავენ არჩევნების შედეგების გადახედვასა და ხელახალი არჩევნების დანიშნვის შესახებ დიალოგს. ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი ირაკლი ყობახიძე ამბობს, რომ ოპოზიციას თავისი ულტიმატუმები არ გაუვა. რა შეეხება ულტიმატუმს იმასთან დაკავშირებით, რომ ჯერ უნდა დაინიშნოს ხელახალი არჩევნები თუ რაღაც და მერე დასხდებიან მაგიდაზე, ეს არის სწორედ არასწორი საუბარი ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მიმართ და ქართული საზოგადოების მიმართ. შესაბამისად, მათ უნდა შეიცვალონ ბუნებრივია საკუთარი მიდგომა ასეთ ხოთა ჩვენ ვმუშაობთ ამასთან დაკავშირებით, რომ ისინი სწორ გზაზე დავაყენოთ. დიალოგი უალტერნატივო გამოსავალია საერთაშორისო პარტნიორებისთვის. ევროკავშირის ელჩი საქართველოში კარლ ჰარცელი ბოლოდროინდელ დიალოგისკენ მოწოდებებს ტვიტერზე გამოეხმაურა. მივესალმებით პოლიტიკური ლიდერებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების ბოლოდროინდელ მოწოდებებს დიალოგისკენ. გადაიჭრას არსებული გამოუვალი მდგომარეობა და გამყარდეს დემოკრატიული დღის წესრიგი. პარალელურად ოპოზიცია საერთო შეთანხმებით მანიფესტაციის შემდგომ ნაბიჯებს გეგმავს. მშვიდობიანი პროტესტი თბილისში 14 და 21 ნოემბერს იგეგმება. საქართველოს რუსეთ სამშვიდობოების კონტინგენტის მთიან ყარაბაღში გადასაყვანად საჰაერო სივრცე გაუხსნა. ინფორმაციას პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენელი რუსეთთან ურთიერთობების საკითხებში ზურაბ აბაშიძე ადასტურებს. მისივე სიტყვებით, გადაწყვეტილება სომხეთისა და აზერბაიჯანის მომართვის საფუძველზე ეროვნული ინტერესების გათვალისწინებით მიიღეს. ზურაბ აბაშიძე არაზუსტებს დროს თუ როდის მიიღეს აღნიშნული გადაწყვეტილება. დღეს გუშინ ახალი მიღებული გადაწყვეტილება, ამბობს ის. აბაშიძე ასევე არ გუპასუხობს კითხვაზე, თუ რა ვადით შეძლებს რუსეთის სამხედრო ავიაცია ქართული საჰაერო სივრცის გამოყენებას. ის ასევე გვეუბნება, რომ არ ფლობს ინფორმაციას, თუ რატომ უარყო თავდაპირველად საგარეო საქმეთა სამინისტრომ გავრცელებული ინფორმაცია. 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც საქართველოს საჰაერო სივრცე რუსული სამხედრო თვითმფრინავებისთვის გაიხსნა. მის ინფორმაციით, ფრენები გარკვეული შეზღუდული პერიოდის განმავლობაში გაგრძელდება. მოცემულ ეტაპზე საკითხის აქტუალობისა და მშვიდობის დამყარებისთვის შეზღუდული დროის გათვალისწინებით, როგორც აზერბაიჯანის, ასევე სომხეთის მხარეს მოთხოვნის საფუძველზე, გამონაკლისის სახით, რუსი სამშვიდობოების კონტინგენტის ნაწილი წინასწარ შეთანხმებული გასასრული პერიოდით გადაყვანილი იქნება დაპირისპირების ზონაში საქართველოს საჰაერო სივრცის გამოყენებით. ამის შესახებ ჩვენი პარტნიორები ინფორმირებულები არიან. მომავალში არის კიპტარა ეხლა, რომ უშეთო თქვასო, მაშინ ხო გამატარეთ, ხა თუ არ მატარეთ სიტყვაზე. ამიტომ ეს პრაქტიკა, რაც საქართველომ ეხლა დაუშვა, ანუ ბაკოსა და ერევნის თხოვნა, ეს პრაქტიკა გაგრძელდება და მომავალშიც ჩვენი მეზობელი და მეგობარი სახელმწიფოების ინტერესი და გამომდინარე, თუმცა ერთობლივი, ხაზოს ერთობლივი თხოვნა, მაშინ შეიძლება მოხდეს ამ ტიპის ჰაერის გახსნა, არ გამოურთავა გამოდი. ის რომ რუსეთს მოეწონოს ეხლა ეს ურაკარკი ასე და მე მომავალში პირდაპირ გთხოვოს, მე მგონი საქართველო ისე პრინციპულ უნდა იყოს მომავალში რუსეთს მიმართ, როგორც დღემდე იყო პრინციპული. სომხეთში 17 პარტია ანტისამთავრობო აქციას მართავს. პარტიები ომის დამთავრების შესახებ მთავრობის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას აპროტესტებენ. მომიტინგეები ომის დასრულების შეთანხმებაზე ხელმოწერის გამო პრემიერ-მინისტრის ნიკოლ ფაშინიანის გადადგომას ითხოვენ. მასობრივი საპროტესტო აქციის ფონზე ფაშინიანის გადადგომას არ გამორიცხავს სომხეთის ვიცე-პრემიერი ტიგრან ავინიანი. თუმცა მისივე თქმით ხელისუფლება მყაცრად დაუპირისპირდება სახელმწიფო გადატრიალების მცდელობას. სომხეთში მიმდინარე მოვლენებს
ადამიანების პარალელურად თურქეთსა და რუსეთის პრეზიდენტები ხელშეკრულების გაფორმებას მიესალმებიან. ერდოღანმა და პუტინმა სატელეფონო საუბრისას გადაწყვეტილება კონფლიქტის მოგვარების სწორ ნაბიჯად შეაფასეს. მედიის ცნობით, სატელეფონო საუბრის დროს ერდოღანმა ყარაბაღში რუსეთთან ერთად სადამკვირვებლო ცენტრის დაფუძნებაზე ისაუბრა, რომელიც მისი თქმით ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის დაცვას გააკონტროლებს. რეგიონში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით საქართველოს პრემიერ-მინისტრი ტელეფონით ესაუბრა ნიკოლ ფაშინიანს და აზერბაიჯანის პრეზიდენტ ილჰამ ალიევს. მთავრობის ცნობით, ორივე მხარე ფიქრობს, რომ სამშვიდობო პროცესის დაწყებას ხელს შეუწყობს რეგიონში სტაბილურობას. სამი ქვეყნის პრეზიდენტებს შორის მთიან ყარაბაღში ომის დასრულების შესახებ შეთანხმება 9 ნოემბერს გაფორმდა. შეთანხმება ყარაბაღში რუსეთის ეგრეთ წოდებული სამშვიდობო ძალებს 5 წლით ყოფნას ითვალისწინებს, მანდატის შემდგომი 5 წლის ავტომატური გადავადების გარანტიით. დოკუმენტი სადავო ტერიტორიების აზერბაიჯანისთვის გადაცემას გულისხმობს. საბრძოლო მოქმედებები ყარაბაღში 27 სექტემბერს განახლდა დაახლოებით. 1.5 თვიანი დაპირისპირების შემდეგ კონფლიქტი ამ სამმხრივი შეთანხმებით შეწყდა. საქართველოში კორონავირუსის ოფიციალურად დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა 2911-ით გაიზარდა, კვლავ 2000 საჭარბებს გამოჯამრთელებულთა რიცხვი. გარდაცვალების ოფიციალური მაჩვენებელი კი ქვეყანაში ვირუსის გავრცელების დღიდან ყველაზე მაღალ ნიშნულზე ავიდა. საქართველოში COVID-19-მა 24 საათის განმავლობაში 55 ადამიანი იმსხვერპლა. ეპიციტუაციის გათვალისწინებით მთავრობამ რიგი კვლავების განხორციელება COVID სასტუმროებისა და ბინაზე მკურნალობის პროცესშიც დაიწყო. თბილისის სტუდია ჯანდაცვის დეპარტამენტის პროგრამების სამართულოს უფროსმა განუცხადა, რომ COVID სასტუმროში მყოფ ყველა პაციენტს ეგრეთ წოდებული დიმერის და სისხლის საერთო ანალიზები უტარდებათ. ბინაზე მყოფ COVID დადასტურებულ პაციენტებს კი გამოკვლევის შესახებ გადაწყვეტილებას ოჯახის ექიმი მიიღებს. ბინაზამ ოპირებს, რომელსაც ასევე საჭიროების შესაბამისად ექიმის დანიშნულებით ჩაუტარდებათ გარკვეული კვლევები. რა თქმა უნდა, ეს კვლევები უნდა იყოს ასევე გათვალისწინებული COVID-ის მასის პროტოკოლი. რამდენიმე ვერსია თავად კლინიკები უზრუნველყოფენ ამ ბელექსებს ტრანსპორტირებას, თავად პაციენტები შეძლებენ, რომ გადაადგილდნენ კლინიკების მიმართულებით. ერთ-ერთი ვერსია ის კიდევ, რომ იქნება სპეციალურად გამოყოფილი ეს სხვა ტრანსპორტი ან ტაქსი ან ამ COVID პაციენტებისათვის. საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებს ხუჩა კვარაცხელიას და ლევან შენგელიას კორონავირუსი დაუდასტურდა. განცხადება საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია ავრცელებს. საქართველოს ნაკრები 12 ნოემბერს ჩრდილოეთ მაკედონიასთან ერთად ერთა ლიგის D-ჯგუფის ფინალურ მატჩს გამართავს. გამარჯვებული ნაკრები 2020 წლის ევროპის ჩემპიონატზე ითამაშებს. წარმატება უსურვოთ ხვალინდეთ თამაში ჩვენს ნაკრებს. უცხოეთის სიახლეები მოკლედ. COVID ინფიცირებულ პაციენტებში მაღალია ფსიქიკური აშლილობის განვითარების რისკი. ასეთია ოქსფორდის უნივერსიტეტის მიერ ჩატარებული კვლევის დასკვნა. მკვლევარებმა შეერთებულ შტატებში 72000 ადამიანის სამედიცინო ჩანაწერი შეისწავლეს. კვლევის თანახმად COVID-19-ზე დადებითი ტესტირების შედეგად სამ თვეში 5-დან 1-ს, ანუ 18% ფსიქიატრიული დიაგნოზი აღმოაჩნდა. ლოკდაუნი. ამ სიტყვას წელს კოლინზის ლექსიკონში ყველაზე ხშირად ეძებენ. კოლინზის განმარტებით საიტზე რეგისტრირებულმა დაახლოებით 250000-მა მომხმარებელმა ლოკდაუნის მნიშვნელობა მიმდინარე წელს მოიწია. მაშინ, როდესაც 2019 წელს ამ სიტყვის მნიშვნელობით მხოლოდ 4000 მომხმარებელი დაინტერესდა. ამით თბილისის სტუდია დასრულდა. ნახვამდის. ამინდის პროგნოზით უნდა გავაგრძელოთ გამოშვება. ვნახოთ, როგორი ამინდი გველოდება უახლოეს დღეებში ბორჯომში, ბაკურიანში და მეზობელ ქალაქებში. დღის ამბებმა დღეს დაასრულა მუშაობა. მე გემშვიდობებით, ჩვენ ხვალ ხვდებით ერთმანეთს ზუსტად რვაზე. ნახვამდის.